თავი მესამე. ნუ თუ კიდევ დავიწყოთ საკუთარ თავთა წარდგენა. ნუ თუ საჭიროა ჩვენთვის, როგორც ზოგიერთებისათვის, წარდგენის წერილები თქვენდამი ან თქვენგან. თქვენ ხართ ჩვენი წერილი. ჩვენს გულებში დაწერილი, რომელსაც იცნობს და კითხულობს ყოველი ადამიანი. თქვენ აჩვენებთ, რომ თქვენ ხართ ქრისტეს წერილი, ჩვენგან გაგზავნილი. დაწერილი არა მელნით, არამედ ცოცხალი ღვთის სულით. არა ქვის დაფებზე, არამედ გულის ხორციელ დაფებზე. ასეთი ნდობა გვაქვს ქრისტეს მიერ ღვთის მიმართ. არა იმიტომ, რომ ჩვენ ძალგვიზდეს ჩვენ თვითონ განსაჯოთ რაიმე, ვითომც ჩვენ გნით იყოს და არა ღვთისგან ჩვენი შემძლეობა. მან შეგვაძლებინა ყოფილიყავით მსახურნი ახალი აღთქმისა, არა ასოებისა, არამედ სულისა, ვინაიდან ასო კლავს, სული კი აცოცხლებს. ხოლო თუ სიკვდილის მსახურება ქვაზე ასოებით გამოსახული ისე დიდებული იყო, რომ ისრაელიანებმა ვერ შეძლეს მოსეს სახის ხილვა მის სახეზე გადმოსული დიდების გამო, რამდენად დიდი იქნება სულის მსახურების დიდება. ვინაიდან თუ განკითხვის მსახურება დიდება, მით უფრო უხვობს დიდებით სამართლიანობის მსახურება. რადგან ამრიგად განდიდებული არ ჩაითვლება დიდებულად ამ აღზევებულ დიდებასთან შედარებით. ვინაიდან თუ წარმავალს ჰქონდა დიდება, რამდენად მეტი აქვს დიდება მას, რაც რჩება. ამიტომ რაგი ამდენი თავისუფლება გვაქვს, დიდი გაბედულებითაც მოქმედება. და არა როგორც მოსე, რომელმაც რიდა ჩამოიფარა სახეზე, რომ არ ეხილათ ისრაელიანებს წარმავალი დიდების დასასრული. არამედ დაჩლუნგდა მათი გონება, ვინაიდან ძველი აღთქმის კითხვისას დღემდე რჩება იგივე მოუხსნელი რიდე, რადგან იგი ქრისტეში გადაიხდება. მაგრამ დღემდე, როცა მოსეს კითხულობენ, რიდე ადებთ გულზე, ხოლო როცა უფლისაკენ მიიქცევიან, რიდე ეხდებათ. ხოლო უფალი სულია და სადაც უფლის სულია, იქ თავისუფლებაა. ჩვენ კი ყველანი ახდილი სახით ვხედავთ უფლის დიდებას, როგორც სარკეში და გარდა ვისახებით იმავე სახეთ დიდებიდან დიდებაში, როგორც უფლის სულისაგან.